გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 27 იანვარი სავსე იქნება მნიშვნელოვანი ასპექტებით, რომლებსაც შეუძლიათ არა მხოლოდ ცხოვრების შეცვლა, არამედ ბედისწერისთვის ახალი მიმართულების დადგენაც. ახლა პროგნოზი თითოეული ნიშნისთვის. ვერძი, მნიშვნელოვანი საქმეები არ გადადოთ. კურო, კარგი დღეა მოლაპარაკებებისა და ახალი კონტაქტებისთვის. ტყუპები, სწორად შეაფასეთ მოვლენები და აუცილებლად იპოვით გამოსავალს. კირჩხიბი, კარგი დროა კომუნიკაციისთვის, შეხვედრებისთვის არაფორმალურ გარემოში. ლომი, აჩქარებამ შეიძლება შეცდომები და არასწორი გათვლები გამოიწვიოს. ქალწული, საკუთარი გეგმებისა და იდეების შესახებ არავის უამბოთ. სასწორი, დღე შესანიშნავია ახალი იდეებისა და გეგმების რეალიზებისთვის. მორიელი, პროვოკაციებს არ აღკვეთ. მშვილდოსანი, შეინარჩუნეთ წონასწორობა და მოვლენებს ემოციების გარეშე შეხედეთ. თხის რკა, ვარსკვლავები თქვენს მხარეს არიან, იმოქმედეთ. მერკული, ეს დღე გაძლევთ შანსს, რომ მიაღწიოთ დიდ წარმატებას. თევზები, არ არის გამორიცხული დიდი ხნის სურვილი აგისრულდეთ. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. მალე შევხვდებით.